რამდენად მარტივია საქართველოში სამეწარმეო საქმიანობის დაწყება? რა რისკები და შესაძლებლობები უნდა გაითვალისწინონ ახალბედა მეწარმეებმა? აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით ლიტერატურულ კაფეში 8+1 ახალგაზრდა მეწარმემ ქეთო ნინიძემ საჯარო ლექცია წაიკითხა და დამსწრეებს საკუთარი გამოცდილება გაუზიარა. დღეს ვისაუბრეთ ზოგადად ჩემი მეწარმეობის გამოცდილებაზე და საერთოდ ზოგად კონტექსტში საქართველოში ეკოტურიზმის, სოფლის ტურიზმის, ღვინის ტურიზმის პერსპექტივებზე. უზარმაზარი პოტენციალი არსებობს ამ თვალსაზრისით საქართველოში და უბრალოდ ფიქრობ, რომ ძალიან მცირე ბიძგი ჭირდება გნებავთ ინფორმაციის და ასე ვთქვათ შეგნების ამაღლების თვალსაზრისით, გნებავთ თუნდაც ფინანსური საშუალებებს, პრინციპში სახელმწიფო პროგრამებს ბიძლევა ამ საშუალებას და მგონია, რომ ძალიან მცირე დროში, აი ამ თვალსაზრისით ძალიან მრავალფეროვანი რესურსები იარსებებს საქართველოში. მე ვურჩევდი იმას, რომ და პირველ რიგში დავაფასოთ ჩვენი, ასე ვთქვათ, კულტურული გარემო, ჩვენი, ასე ვთქვათ, სამეურნეო გამოცდილება, ტრადიციული მეთოდები, ამა თუ იგი ღვინის წარმოების თვალსაზრისით, ბუნებრივი, ორგანული, ბუნებისადმი მეგობრული გამოცდილებები და ფიქრობ, რომ ის სწორედ ამ თვალსაზრისით არის მოთხოვნა საქართველოს მიმართ, მსოფლიოდან, განსაკუთრებით დასავლეთის ბაზრებიდან. და მგონია, რომ იგივე ღვინო და ნებისმიერი პროდუქტი, რომლის წარმოების დიდი შესაძლებლობები არსებობს საქართველოში და იგივე ტურიზმი, სწორედ ამ მიმართულებით უნდა წარიმართოს, ამ საწარმოო პოლიტიკაზე უნდა მოერგოს და ადამიანებმა პირველ რიგში ამ საკუთარი, ასე ვთქვათ, ტრადიციის, კულტურის, ისტორიის კარგი გაგებით გაყიდვა შეძლონ. ნათელი მაგალითია ერთ-ერთი ჩვენი ქეთო ნინიძე იმისა, რომ რესურსები გვაქვს და მთავარია სწორად ვიცოდე მათი გამოყენება და სანამ რამის დავიწყებდი, მთავარია ის ვიცოდე რა გვინდა. თუ ვიცით, რომ რა გვინდა, ყველაფერი გამოვა და მცირე რესურსები და შეგვიძლია რაღაცა წარმატებებს მივაღწიოთ. მე ვფიქრობ, რომ უნდა მივუბაძოთ ესეთ ქალბატონებს და საქართველო უკვე დამტკიცდა, რომ ვართ ღვინის სამშობლო და კარგი იქნება, თუ გავრცელდება და უფრო ვრცელ მასშტაბს მიიღებს ღვინოს მეწარმეობა საქართველოში, თუ ამობთ ესე ნატურალურ ღვინოზე. ასევე აქ აქცენტი იყო განსაკუთრებით გაკეთებული იმაზე, რომ ქალებს შეუძლიათ იყვნენ მეწარმეები და რაღაც ის მწარმოებლები და რაღაც კონკრეტულ გაერთიანებას, ორგანიზაციას თუ ასე შემდეგ ბიზნესში ვგულეთ, რომ ჩაუდგნენ სათავეში. ვფიქრობ, რომ ქალს ბევრი რამე შეუძლია და ერთ-ერთი მაგალითია სამწუხაროდ ზუსტად არ მახსოვს რომ ეს რეგონი, სადაც სახელმწიფო სტრუქტურაში სულ ქალები არიან და რეგიონალური განვითარებით პირველი არიან. ერთ-ერთი ნათელი მაგალითია აგერყოს. ჩვენი ნინიკეთი არის ბაია, რომელიც ღვინოს აწარმოებს და ვფიქრობ, რომ ვართ წარმატებული ქალები, ყავს უფრო წარმატებული ქალები ღვინოს განვითარებაშიც და რომლებიც კარგად გამოსდით ნათელია მაგალითი.